დედამიწა 4.6 მილიარდი წლისაა. დროის უკეთ აღსაქმნელად, მოდით შევუმკვიშოთ ეს პერიოდი 46 წლამდე. მაშინ კაცობრიობა სულ რაღაც 4 საათია ვცხოვრობ დედამიწაზე. ჩვენი ინდუსტრიული რევოლუცია კი სულ რაღაც 1 წუთის წინ დაიწყო. და ამ მცირე პერიოდის განმავლობაში ჩვენ გავანადგურებთ მსოფლიო ტყეების 50%-ზე მეტი. 60-იანი წლებიდან მოყოლებული ზღვის ფრინველების პოპულაციას 70%-ით შევამცირეთ. ყოველწლიურად პლასტმასით 1,100,000-ზე მეტ ცხოველს და მხოლოდ პლასტიკური პარკებით 100,000-ზე მეტ ზღვის ცხოველს გვყავთ. მოგეხსენებათ, არსებობს Earth Overshoot Day, დედამიწის გადაჭარბების დღე, რომელიც აღნიშნავს თარიღს, როდესაც მოცემულ წელს კაცობრიობის მიერ ეკოლოგიური რესურსების მოხმარება აღემატება იმას, ვიდრე დედამიწას შეუძლია აღადგინოს ამ 1 წლის პერიოდში. 2023 წელს დედამიწის რესურსების გადაჭარბების დღე 2 აგვისტო გახდათ, ხოლო 2024 წელს 25 ივლისამდე გადმოინაცვლებს. დედამიწის გადაჭარბების დღის გამოთვლა ხდება ეგრეთ წოდებული ეკოლოგიური კვალის ecological footprint მეთოდოლოგიით, რომელიც ზომავს ადამიანის საქმიანობის სრული ციკლის გავლენას ბუნებრივ გარემოს. ადგენს, თუ რამდენი ჰექტარი მიწა ემსახურება საშუალო სტატისტიკურ ადამიანს. მაგალითისთვის, შეერთებული შტატების მაცხოვრებლები 5.1 დედამიწის რესურსს მოიხმარენ, ხოლო ინდოეთის 0.46. ამჟამად რესურსების მსოფლიო მოთხოვნის უზრუნველსაყოფად ჩვენ დაახლოებით 1.75 დედამიწა გვჭირდება. 2030 წლისთვის კი ეს მოთხოვნა სავარაუდოდ 2 დედამიწამდე გაიზრდება. ზემოთხსენებულთან ერთად ჩატარებული კვლევების მიხედვით ევროპის ქალაქები 2050 წლისთვის ზაფხულში +3.5 და ზამთარში +4.7 ცელსიუსით გათბება. ამ დროს სტოკჰოლმის კლიმატი დაემსგავსება ბუდაპეშტისას. ლონდონში ბარსელონას ნაირი კლიმატი იქნება, თბილისში კი სევილიას და ლისაბონის მსგავსი ტემპერატურა გვექნება. 2020 წელს UNDP-ს მიერ 50 ქვეყანაში გამოკითხული 1.2 მილიონი ადამიანიდან 74%-მა კლიმატის ცვლილება საგანგებო მდგომარეობად გამოაცხადა. რეალობა ძალიან მძიმეა. დაფიქრდით, მაგალითისთვის ყველა პლასტმასის ჯანგალიც კი, რომელიც ცხოვრებაში ოდესმე გამოგიყენებია, ჯერ კიდევ არსებობს. არა და ფაქტია, არაფერი, რასაც ჩვენ რამდენიმე წუთის განმავლობაში ვიყენებთ, არ უნდა აბიძურებდეს ჩვენს გარემოს აწლეულების მანძილზე. ეს მხოლოდ ერთი პლასტმასის საწრუპია, თქვა 8 მილიარდმა ადამიანმა. მოუშველებ დევიდ ატენბოროს ერთ-ერთ ციტატას. ნუ გადახარჯავ ელექტროენერგიას, ნუ გადახარჯავ ქაღალდს, ნუ გადახარჯავ საკვებს, იცხოვრე ისე, როგორც გინდა, უბრალოდ ნუ გადახარჯავ. ეკოლოგიის დაცვის მხრივ ცნობილი ხალხის მიერ გააზრებული და წარმოთქმული ციტატები მართლაც ძალიან ბევრია. მოდით დავიჯეროთ უკეთესი მომავლის და დავიწყოთ გარემოზე ზიანის შემცირება ძალიან პატარა ნაბიჯებით. ვისაც რა შეგვეძლება, ვისაც რა გამოგვი. Buen vivir არის კონცეფცია, რომელიც ხაზს უსვამს საზოგადოებასთან და ბუნებასთან ჰარმონიაში თანაცხოვრებას. მართალია, არქიპედიის წინა გადაცემებშიც ვისაუბრებთ მდგრად განვითარებასა და ეკოლოგიაზე ზიანის შემცირებაზე, მაგრამ თუ წინ აღნიშნულ მიზნებს ქალაქ გეგმარებითი და არქიტექტურული გადაწყვეტებით ვახცევდით, ახლა მინდა ცხოვრების წესჩვეულების ტრანსფორმაციით მივახციოთ. ვიმეორებ, ყველაფერს ნუ ჩავეჭიდებით, დავიწყოთ იმით, რაც გვიადვილდება. მაგალითისთვის, ყველას შეგვიძლია უარი ვთქვა დაბეჭდილ სავიზიტო ბარათებზე, არსად გამოვითხოვდოთ ხოლმე ჩეკები და ყველა კომუნალური გადავიხადოთ ელექტრონულად. ქაღალდის დაზოგვის მიზნით, ბეჭდური ბლოკნოტის ნაცვლად ნოუთებით ციფრულად შევინახოთ ხოლმე. სამსახურეობრივი შეხვედრებისას არა მოაბეჭდინოთ განსახილველ საკითხთან ნუსხა, ამ სიასვენ პროექტორზეც კარგად დავინახოთ. პლასტმასის ჰაილაითერების ნაცვლად შეგვიძლია გამოვიყენოთ ხის ფერადი ფანქრები. აუცილებლად უნდა შევაგროვოთ მაკულატურა. სასურველია დავბეჭდოთ ხოლმე ფურცლის ორივე მხარეს. საოფისე პრინტერის, სკანერის და ფაქსის ყიდვისას სჯობს აქცენტი გავაკეთოთ კომბინირებულ აპარატებზე, რათა დამატებითი პლასტმასა და ენერგია არ დაიხარჯოს. ასევე, პლასტმასის გამოყენების თავიდან არიდების მიზნით, ახალი კარტრიჯების შეძენის ნაცვლად შეგვიძლია დავატენინოთ ხოლმე ძველები. ისე, საღებავის 30%-ს დავზოგავთ თუ ხშირად გამოყენებადი ფონდი არეალიდან სენჩური კოდექსზე გადავიყვანთ.
ზოგადად, კარგი იქნება, თუ ახალი ტექნიკის არჩევისას გავითვალისწინებ ენერგეტიკული შეფასების სისტემას Energy Star და ავირჩევთ იმას, რომელიც ნაკლებ ენერგიას მოიხმარს. ინტერნეტ ტრაფიკის დასაზოგად, უმჯობესი იქნება თუ სტრიმინგ სერვისების ნაცვლად ჩამოვიწერთ მუსიკას და ისე მოусმენთ. შეგვიძლია წავშალოთ არასაჭირო ელფოსტები. ეს ყველაფერი გარემოდან აღებული ენერგიაა. ცნობისათვის, სახლში და ოფისში ელექტროენერგიის 10-დან 15%-მდე იხარჯება ლოდინის რეჟიმში ყოფი ელექტროტექნიკიდან. გამორთოთ არასაჭირო ფონური პროგრამები, ნუ გამოვიყენებ სკრინსეივერებს და სლიპის ნაცვლად დავაშატდაუნოთ ხოლმე კომპიუტერები. საფრანგეთის კანონმდებლობა არასაცხოვრებელ შენობებს ავალდებულებს გამორთონ განათება ღამის პირველი საათის შემდეგ. გამონაკლისი მხოლოდ ეიფელის კოშკია. სამწუხაროდ, საქართველოში ხსენებული შეზღუდვა ჯერ არ გვაქვს და დაბალი ცნობიერების შედეგად ზედმეტად გადაბრდღელებულია ყველაფერი. მოდი, ნუ დაველოდებით სავალდებულო შეზღუდვებს. შენგან იწყება ყველაფერი. ყოველ ჯერზე გამორთოთ განათება ოფისიდან გასვლისას. გამოვიყენოთ LED ნათურები, რომლებიც სპირალურთან შედარებით 50-ჯერ მეტ ხანს წლებენ. ქმნიან ნაკლებ ნარჩენებს და გრძელვადიან ჭრილში ბევრად უფრო იაფიც გვიждდება. ბუნებრივად განათებული ფანჯრების სიახლოვეს ჩავაქროთ ნათურები და მაქსიმალურად გამოვიყენოთ ბუნებრივი განიავება გაგრილებაც. წარმოიდგინე სიტუაცია. ზაფხულში შედიხარ ვინმესთან კაბინეტში და ხედავ. ანთებულია შუქი და ჩართულია კონდიციონერი. დამოუკიდებლად ოთახის ჩასაბრნელებლად ფარდა ნახევრად ჩამობარებულია და ფანჯარა წღია საიდანაც სითბო შემოდის. კარგი რა, დაფიქრდი შენს პასუხისგებლობაზე. ასე ბუნებრივი რესურსების უდიერად განადგურებაა შენი გზა. ასევე მოდით ელექტროენერგიის ნაცვლად კალორიები დავწვოთ ხოლმე რა. ჩაუვაროთ ლიფტს და ესკალატორს გვერდში და გამოვიყენოთ კიბე. ამით ხელს შეუშლით წონის მატებასაც და ელექტროენერგიის დაზოგვაშის დავეხმარებით გარემოს. წყლის ეკონომიური მოხმარება ძალიან მნიშვნელოვანია. დედამიწის მთლიანი წყლის რესურსის მხოლოდ 1% არის სასმელი. 97% ოკეანეა, დანარჩენი 2% კი გაყინული. წყლის მოხმარების შესამცირებლად ონკანზე შეგვიძლია დავაყენოთ დაბალი ნაკადისა და წყლის აერაციის თავები. გამორთოთ წყალი კბილების გახეხვისას და სხვა ისეთ მომენტებში, როდესაც ნაკადითაა წყალი გაშვებული და არ ხმარობთ. აქვე ჯერად ამეთანხმებით, რომ ნამდვილად არ არის აუცილებელი ყველა პერანგის გაუთავება. შეძლებს დაგვარად, შევეწინააღმდეგოთ რა მაგმოტასაც. ძალიან მეყვარს ერთი შვედური ციტატა. არ არსებობს ცუდი ამინდი, არსებობს მხოლოდ ამინდის შეუფერებელი დასაცმელი. ჩავიწვეთ ტემპერატურის შესაფერისად, გამოვიყენოთ ქოლგა, ბოტები და ასე შემდეგ. ნატურალური ტყავის და ბეწვის გამოყენებაზე მჯერა ისედაც უკვე უარი გვაქვს ნათქვამი. მოძველებულ ტანსაცმელს ნუ გადავყრით, მივცეთ მას, ვისაც ჭირდება. მარკეტში და ბოსტნეულის შესაძენად ჩასვლისას გამოვიყენოთ მრავალჯერადი გამოყენების ტექსტილის ან დაწნული ჩანთები. უპირატესობა მივანიჭოთ ეკომეგობრულ ან და დიდ შეფუთვებს. მოვიძიოთ და გამოვიყენოთ ადგილობრივი პროდუქტები. მეთაც ხელს შეუშლით იმპორტ-ექსპორტით გამოწვეულ დაბინძურებას, საცობებს და ფულსაც სამშობლოში დავტოვებთ. გამოვიყენოთ ბუნებრივი ბიოდეგრადირებადი ხის სავარცხელი, თმის ჯაგრისი, ყურის საწმენდი ჩხირები და ასე შემდეგ. პლასტმასის ნაცვლად ავირჩიოთ შუშის კონტეინერები, რომ დაცარიელდება, გავარეცხოთ და ხელახლა გამოვიყენოთ. უარი ვთქვათ ჩაის ზედჯერად პაკეტებზე, დავამშვიდობოთ ყავის ზედჯერად კაფსულებს და მოვამზადოთ ყავა ნარჩენების გარეშე. სიგარეტი რომ ცუდია მაგის ახსნას აქ არ დავიწყებ, მაგრამ ეჯერადი სანთებელები და ის რაღაც პლასტმასის საწევი ჩხირები იქნებ მაინც ჩამოვიშოროთ, რა. ჩამოსაშორებელია კიდევ სხვადასხვა აქტივობებზე ჰელიუმის ბუშტების გაბერვა და ცაში გაშვებაც. მოგიხსენებათ, ბუშტებს ასობით წელი სჭირდებათ დეგრადაციისთვის. ისინი აბინძურებენ ბუნებრივ გარემოს და შეიძლება ცხოველებმა შეჭამონ. წვეულებისთვის ავირჩიოთ ეკოლოგიურად სუფთა და მრავალჯერადი გამოყენების დეკორაცია. შეამჩნევთ სოციალურ ქსელებში წარმოებული კამპანიის შედეგად ამ ახალ წელს საგრძნობლად იკლო ფოიერვერკების გამოყენება და მჯერა მომდევნო წლებში საერთოდ გადავამოდიდან, როგორც მაგალითისთვის იაპონიაშია. სულამგრძელავი კანონების აუცილებლობაზე რომ არ გესაუბროთ, წამახალისებელ წესსაც გაგიზიარებთ, რაც ფილიპინებმა რამოდენიმე წლის წინ მიიღო. დიპლომის მისაღებად უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები ვალდებულნი არიან დარგონ მინიმუმ 10 ხე, რის შედეგადაც ქვეყანაში ყოველწლიურად 175 მილიონი ხე ირღვევა. სიმწვანის მატების წასახალისებლად შენ შეგიძლია შენს ოფისში დანერგო ესეთი წესი, რომელიც თანამშრომელის დარგავს ხეს და დათაგავს შენს კომპანიას დამატებითი day off-ი მიეცს. მადლობა მას ჟანგბადისთვის.
კვლევები ხომ მუდამ ადასტურებენ, რომ სამუშაო სივრცეში მცენარეების არსებობა ამცირებს სტრესს და ზრდის პროდუქტიულობას. ბრიტანეთში ჩატარებულმა კვლევამ აჩვენა, რომ 15%-ით იმატებს პროდუქტიულობა, როდესაც ოფისში მცენარეებია. იმავდროულად აშშ-ის კვლევამ დაადგინა, რომ თანამშრომლების ავადმყოფობის დღეების 10% უკავშირდება ოფისში მცენარეებისა და ბუნებრივი განათების ნაკლებობას. საერთოდ, ოფისის ნაცვლად შეხვედრებს პერიოდულად პარკში თუ დავგეგმავთ ხოლმე, სუფთა ჰაერსაც ვისუნთქებთ და ენერგიასაც დავსუხავთ. ექსკურსიის დაგეგმვისას ავირჩიოთ ადგილობრივი ბიოდეგრადირებადი და ჯანსაღი პროდუქცია და აქტივობები. უპირატესობა მივანიჭოთ ეკოლოგიურად სუფთა მობილობას. გამოვიყენოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ველოსიპედი, ვიმოძრავოთ ფეხით, გავაზიაროთ მანქანა და ასე შემდეგ.